განვიხილოთ საკუთრივ კომპოზიცია, როგორია, რას გამოხატავს, სიმბოლური ორფიგურიანი კომპოზიცია. ხედავთ სტელის ზედა ნაწილს, ამკობს მართველის, ჰამურაპის გამოსახულება, რომელიც ლოცვად წარსდგება ღმერთი ღვთაება შამაშის წინ, წინაშე მზისა და სამართლიანობის ღმერთია. შეგახსენებთ. ხედავთ ფეხსადგამზე უდგას ფეხები შამარს, ფიქრობენ, რომ ეს შეიძლება მთის მთაზე იყოს მითითება, ესეთი სამი ბრტყელი იარუსით არის აღნიშნული. ზოგი მკვლევარი აი ამ თავისებურ ტახტზე დასაჯდომში ხედავენ ზიკურატს, სტილიზებულია საკმაოდ ტახტი. ხედავთ აღმართული ხელი, დაყნობილი ერთი ხელი მეორე ხელზე, მოხრილ ხელზე, უკიდურესი ყურადღების ნიშნად ამგვარ პოზაში წარსდგება შამაშის წინაშე ხამურაპი. მიაქციეთ ყურადღება შამარს, ეხეთ გრძელი შესამოსელი მოსავს. სამეოთხედში არიან მობრუნებულნი, ტორსი უფრო ფრონტალურობისკენ ისწრაფვის. მიხვდით, რომ ეს არის ფრაგმენტი ამ სტელისა, ხედავთ აქ ლუსმური დამწერლობით გადმოცემული ტექსტი. ნახევრად მორკალული თავი აქვს, თითქოს ესე თაღოვანი და გვირგვინება აქვს. შამარს მოსავს ესე წვერიანი ვაშკაცური სახე აქვს. ხედავთ დამახასიათებელი რქებით შემკული თავსაბურავი მოსავს. მისი მხრების უკან სხივები ამოიზრდება. მას ხელში უჭირავს წკირი და თოკი, მშენებელთა იარაღი. ეს არის ძალიან ჰარმონიული, გაწონასწორებული კომპოზიცია. თქვენ ხედავთ, რომ ძველ აღმოსავლური პირობითი მასშტაბი, ესეთი იერატიული მასშტაბი, აქაც კარგად არის დაცული. დამჯდარი ღვთაება და მიწიერი მართველი თითქმის ერთი ზომისაა, მაგრამ ზის ღვთაება ფეხზე რომ წარმოიმართოს, ერთი ორად იქნება ჰამურაპიზე უფრო მაღალი. ძალიან გაწონასწორებული, ჰარმონიული კომპოზიცია, თუმცა კარგად ჩანს წინა ვიზუალური ხერხებით, მასშტაბით, პოზით, რომ უპირატესობა მთავარი გმირი, მთავარი პერსონაჟი ამ ისტორიისა, ამ ვიზუალური ნარატივის არის შამაში. ეს სიმბოლური კომპოზიცია ინვესტიტურის მიღება, ანუ მართველის ნიშნებს ღვთაება გადასცემს მიწიერ მართველს, რაც ძალიან ცხადად გვიჩვენებს ძალაუფლების ღვთაებრივ წარმომავლობას, აი ამ კონცეფციას ათვალსაჩინოებს. საინტერესოა, რომ ჰამურაპი ამ თავისი გამოსახულების განთავსებით კიდევ ერთხელ, ესე იგი ტექსტთან გამოსახულების შეწყვილებით, შენიფთებით, კიდევ ერთხელ ახსენებს თავის თანამოქალაქეებს, თავის ხალხს, მისი ძალაუფლების უზენაესობას და ღვთისგან ბოძებულობას. ღვთაების მიერ კანონთა ბოძების უძველესი ტრადიცია ახლო აღმოსავლეთში დამკვიდრებული იყო. გაგახსენებთ თქვენთვის უფრო ნაცნობ წარსულს, თქვათ ესე ძველ აღთქმულ ისტორიას, როდესაც ებრაელთა სჯულდებელი მოსე, რომელმაც სინის მთაზე უფლისაგან მიიღო ქვის ორი ფილა 10 მცნებით, სწორედ ამგვარი ტრადიციის გამოძახილია ოდნა უფრო მოგვიანებით. ეს ისტორია გამოსვლათაში არის მოთხრობილი. ეს კანონები, ჰამურაპის კანონები, ცხოვრების სხვადასხვა სფეროს ეხებოდა და რეგულაციას უწევდა ქონებრივ, საოჯახო და სხვა სახის ურთიერთობებს. საინტერესოა, რომ აი ამგვარი კანონების კრებული
მეზობელ ცივილიზაციებსაც ჰქონდათ ურნამუს, კანონი, ეშნუნას კოდექსი, ხეთებს ჰქონდათ ამგვარი კოდექსი. როგორც გახსოვთ, შუამდინარეთში არამყარი, ეგვიპტელებისგან განსხვავებით ძალიან არამყარი საშენი მასალა იყო გამომწვარი. აგური ალიზით აგებდნენ, აქაც ზიკურატებს აგებდნენ, მაგრამ თითქმის არაფერი არ შემოგვჩენია და ის მცირეოდენი არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილი საძირკვლის დონემდე დაყვანილი ნაგებობები აღარ მოვიყვანე მათი ილუსტრაციები. უფრო გამამახვილე მინდა გამამახვილო ყურადღება სახვით ხელოვნების რამდენიმე შემორჩენილ ნიმუშზე. ეს არის ძალიან საინტერესო კომპოზიცია, თიხის რელიეფი. ხედავთ ცენტრში აღმართული შიშველი, და მეთანხმებით რომ ღვთაებაა, მიაქციეთ ყურადღება თავსაბურავს. ესეთი ფრონტალური იერატიული კომპოზიცია, იდახში მოხრილი აწეული ხელი, უკვე თქვენთვის ნაცნობია ესეთი თოკის ზონარი, ყულფი უჭირავს ღვთაებას. ნახეთ, მხრებს უკან ფრთებია, ორ ლომზე დგას და ნახეთ, აი ესეთი ბუ თუ ჭოტი ასრულებს ამ კომპოზიციას. ფრონტალური იერატიული გაყინული სტატიკური კომპოზიცია. ცხადია, რომ ხალხთაება სხვათაშორის ზოგი იშთართანაც აიგივებს. 50 სანტიმეტრია, ბრიტანეთის მუზეუმშია დაცული ეს რელიეფი, მაგრამ მას უწოდებენ ღამის დედოფალს, იმიტომ რომ ნახეთ, ადამიანის ფეხები კი რაღაცა ფრინველის ფეხები აქვს, ანუ ბოლომდე ამ რელიეფის შინაარსი ბოლომდე არ არის გარკვეული. აი ხედავთ, მოგაგონდებათ ალბათ წინარე ლექციებზე სკულპტურული პორტრეტები, ესეთი ეთნიკური ნიშნები, სავსე სახე, სქელი წარბები, დიდი თვალები, აქაც შეინიშნება გარკვეული ეთნიკური ნიშნები, თუმცა ესეთი ინდივიდუალიზმზე აქ ლაპარაკი არ შეიძლება, ეს იმპერსონალური განზოგადებული კრებითი სახეა, უფრო ნიშანია ვიდრე რეალური ზემოთ ღვთაების ან ინდივიდუალური ნიშნები გადმოცემული არ არის. ხო, და ნახეთ, კარგად ჩანს თიხი, საინტერესოა, რომ სამშენებლო მასალასთან ერთად პლასტიკაშიც ისევ ეგვიპტეს გაგახსენებთ, სადაც გამოიყენებოდა მაგარი ქვის ჯიშები, აქ ხედავთ რელიეფიც არის თიხისგან შექმნილი. ნახეთ, საკმაოდ რეალისტურად არის გადმოცემული ცხოველების თავები, ისევე როგორც შევხედოთ აი ფრინველთა, გავადიდოთ ცოტა უკაცრავად პირიქით, გავადიდოთ, ნახეთ, აი ფრინველები და ცხოველები, თითქმის მრგვალი ქანდაკება, ცხოველთა წინა ნაწილები, თავები, ესეთი ძველ აღმოსავლური ტრადიციული რეპერტუარია ლომების, შემდეგ ასურულ რელიეფებში, ირანის ხელოვნებაში, ახლო აღმოსავლეთში საერთოდ ლომის გამოსახულება ძალიან პოპულარული იყო, ძალიან საინტერესო სიმბოლური დატვირთვა ჰქონდა, ამაზე უფრო მოგვიანებით ვილაპარაკებთ. კიდევ ერთი რელიეფი მინდა შემოგთავაზოთ ძველი ბაბილონის პერიოდიდან. აქ კი გითხარით, ძალიან მრავალრიცხოვანი არ არის ამ პერიოდის ნამუშევრები. ესეც ჩანს, რომ არის გამორჩეული იერარქიული საფეხური, სოციალური ამ დაწინაურებული სოციალური ფენის წარმომადგენელი. ნახეთ, პროფილში არის პროფილისა და ფასის თავისებური მონაცვლეობა, გახსოვთ ეს ძველ ეგვიპტეში დასახული ესეთი ხერხი, ფეხები პროფილში ერთმანეთის წინ დადგმული, ტორსი წინხეთში გამოსახული, მაგრამ ხედავთ უკვე რეალურად მარჯვენა და მარცხენა ხელია ნაცვლად ეგვიპტისა, როდესაც ძალიან ხშირად ორივე ხელი ან მარჯვენა ან მარცხენა ხელია გამოსახული. და ნახეთ, კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ შეიძლება მოუხერხებელ პოზაშია გადმოცემული, პირობითად მეფეს უწოდებენ. ნახეთ, თვალი არის უკვე რეალურად როგორიც ჩანს გვერდხედიდან, პროფილიდან და არა ფასიდან, არა წინხედიდან, როგორც ეს ეგვიპტეში ხდება. ისევ მის დაწინაურებულ სოციალურ სტატუსზე უპირველეს ყოვლისა მიუთითებს კვერთხი ხელში, იმავდროულად ესეთი ქუდი, რომელიც ბეწვით იყო ალბათ გაწყობილი, და მისი ასევე პოზა. საინტერესოა,
გავიხსენოთ თუნდაც აი 2 წუთის წინ განვიხილეთ ეს კომპოზიცია ამურაპი მიაქციეთ ყურადღება რომ არანაირი ანტურაჟი არანაირი პეიზაჟი არ არის გადმოცემული არის სრულიად აბსტრაგირებული მთავარი ყურადღება კონცენტრირებულია ფიგურებზე ისევე როგორც აი ღამის დედოფლის კომპოზიციაში აბსტრაგირებული არა კონკრეტული გარემო ალბეთ რაღაცა ესეთი ტრანსცენდენტული მისტიკური სფეროს, საკრალური სფეროს, სფეროს შესაქმნელად გამოიყენება ნეიტრალური სადა ფონი. და სხვათა შორის ამგვარი ტრადიცია ქრისტიანულ ხელოვნებაშიც გვხვდება.